საინტერესო კითხვაზე მინდა რო გადავიდე. როგორც მამაკაცი ისე თუ შეგიხედავს ვალოსთვის. აი ეგ არ ვიცი. მადლობ გიორგი ამ კითხვისთვის. მე თავის მოსმენა. ერთ-ერთ გადაცემაში თქვი რომ გოგოებზე მოკლეკავები არ მოგწონს. ანუ მოკლეკავასაც გააჩნია, ხვდები, თორე უფრო მიმზიდველი ხარ, როცა არ გაცვია, ვიდრე ის რომ ეს უკვე მეზედმეტება მე პირად. თქვენი ცეკვები ხშირად მოითხოვს ერთმანეთთან სიახლოვეს. მე მაინტერესებს ყოფილა ისეთი მომენტი, როცა ცეკვის დროს უხერხული შეგრძნება მქონიათ. ანუ ყველაფერს ესე ხმამაღლა რატო ასაჯაროებ ვერ გავიგე. არ უნდა მითქვა? ანუ თამებს რატომ მიწყობ ახლა აქ? მოგესალმებით მეგობრებო, მე გიორგი კოკაიო ვარ, ეს კი გადაცემა დიდი ქვიზია. სანამ გადაცემას დავიწყებ, გეტყვით რომ ჩემი არხის სპონსორია მეღვინეობა გონაძეები. მათ აქვთ 7 სახეობის პრემიუმ ხარისხის ღვინო, ამიტომ დააგემონეთ გონაძეები. დღეს ჩემი სტუმარია ვალალო კოპალეიშვილი და ელენე დავითაია. როგორ ახართ? კარგად, შენ როგორ ხარ? დიდი მადლობა პირველ რიგში რომ მესტუმრეთ პირიქით მადლობა. და პირდაპირ შევხურდეთ, ეგრე დავიწყოთ რა. თქვენი აზრით, ერთად უფრო პოპულარულები ხართ თუ ცალ-ცალკე? ერთად. კი. ვალალო ეგრე არ მე ფიქრობს მგონი. ესე ვიგრძენი ბოლო პერიოდში. არა, მეც. შენც ეგრე ფიქრობ? ერთად მე კიდე წაგანაც მაგას ვეუბნებოდი რომ ერთად მე სადმე ლაივში გავედი, ყოველთვის მიწერენ ვალალო სად არის. პოპულარული. მე ხო შენთანაა სულ. კი, კი ბატონო. ტვიში. ერთად პოპულარული. საკვირაო ნაშრომებზე კითხვით გავაგრძელოთ. და ელენეს ვკითხავ. რომელი ილეთზე დაგწყდა გული, რომელიც ვალალოს დაავიწყდა? რომელიც დავიწყდა? quick step-ში დასაწყისი, რომელიც სულ კარგად ახსოვდა ხოლმე. ის დავიწყდა მაინდა-მაინც ლაივზე. მე მეგონა რომ ბევრი იქნებოდა. ძირითადი მოძრაობა იყო და არასდროს არ ეშლებოდა მოკლედ და ძალიან ნერვიულობდა, სანამ გავიდოდით სცენაზე. უაზროდ. მე მეგონა რომ უფრო ბევრი იქნებოდა რა. არა, ეგ მახსოვს ყველაზე ისე, კარგად. რა დავიწყდა ნერვები მომიშალა. შენ რომელი ილეთს გამოყოფთ? მე ჩემი საყვარელი თითქმის ყველა ელეთი დამოვიწყდა. რაც მოწოდა. რაც მნიშვნელოვანი იყო ყველაფერი რაც ამწლებოდა. მოწოდა თითქმის ყველაფერი დამოვიწყდა ხო. გასვლამდე 15 წუთით ადრე იყო ეგ მომენტი რომ აი ელენე ის როგორ იყო, რადგან უკითხავდი всё, მე უკვე აღარ მოვიწყდა აწეფილი. შენი აზრით საუკეთესო მეწყვილე შეგხვდა? კი. რითი გამოარჩევდი აბა? ნომერ პირველი. ნომერ პირველი. კი. მის საქმეში არის ნომერ პირველი და ანუ რო შევხედოთ ის მაყურებლის თვალით აქვს როგორი რაღაც იცი ეშხი რაც სჭირდება სცენას, რაც სჭირდება იქაურობას, აი ზუსტად ეგ ეშხი აქვს რა და რაც მაგ ცეკვების მაგ მიმდინარეობა სჭირდება ზუსტად ეგ ეშხი უჭირავს სცენაზეც და ცხოვრების ველოდას ვხედავთ. შენ საუკეთესო ვარსკვლავი შეგხვდა? რა თქმა უნდა. მაგრამ всё, მაგრამ როგორ გააფუჭა. ანუ ყველაფერი კარგად იყო, მაგრამ არა, მე ესეთი ახლო ურთიერთობა და ესეთი მეგობრობა, როგორც მე და ვალოს ცეკვის მერე, ანუ პროექტის მერე გვაქვს, არც ერთ შემეწყვილესთან არ მქონია ესეთი ახლო და ესეთი მეგობრული მართლა. ცეკვას რო თავი დავანებოთ და ეხა იმას რო თავი დავანებოთ, რა ეშლებოდა და რა არა, ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი აზრით. გიყვარვარ ეგეც კი, ძალიან მიყვარხარ. და როგორც მამაკაცი ისე თუ შეგიხედავს ვალოსთვის. არა. არა? აი ვიცოდი რომ რაღაც ეგეც ვკითხავდი. თავიდან მართლა, ანუ ისეთი რაღაცები, როგორ ვკითხა, ისე თავისუფლად ვიყავი, რომ ვერანაირად ვერ შევხედავდი სხვანაირად, აი, მაინც რაღაც რომ მოგწონს ადამიანი სხვანაირად, ცოტა დაძაბული ხარ და მე იმდენად თავისუფლად ვიყავი ამ ადამიანთან და მეგობრულად და მართლა აი, როგორც ჩემი ძმასთან ვარ თავისუფლად ისე ვიყავი, ვერანაირად ვერ შევხედავდი სხვანაირად. შანსია. მადლობ გიორგი ამ კითხვისთვის. მე თავის მოსმენა. ხო. ალბათ. ესე დამაფრენძონეს. არ დავიფრენძონებია, მე მეგონა რომ შენც ანალოგიურად არა უშუალოდ. მოდი მეგობრობას გამომარჯოს. ინებეთ. მადლობა. ჩვენს მეგობრობას გამომარჯოს და ჩვენს მეგობრობას გამომარჯოს. გამომარჯოს. აი მე რა გემრიელია. ხო, ღვინის გემრიელია თან თქვი გემრიელი. მოყვარული ვარ და სუდად ვარ ხა.
როგორ ფიქრობთ? ფინალში ცეკვას იმსახურებდით? კი. ბოლო ტურიდან გამომდინარე, ჩემი აზრით ვიმსახურებდით, იმიტომ რომ ჩვენი საუკეთესო შესრულება იყო ნახევარფინალში. ჩემი აზრით ყველაფერი დამსახურებულად მოხდა, ანუ ვიმსახურებდით კიდეც. ანუ ფინალში ცეკვას, მაგრამ ვინც იყვნენ და ვინც იცეკვა ფინალი, ისინიც ანუ უდაოდ იყვნენ. ესე იგი ჩემზე უკეთესები და ანუ ესე იყო რა. და ყველაფერი მოხდა ისე როგორც მოხდარიყო, კი. კი, ზოგადად ამ სეზონში მართლა ძალიან ძლიერი ძლიერი მონაწილეები კონკურენტები იყვნენ, ყავდა. მაგრამ რახან ხალხის ხმაზე არის დამოკიდებული და მესიჯებზე, მაინც ვიტყვი, რომ ვიმსახურებთ. მე ეს ვფიქრობ. საინტერესო კითხვაზე მინდა რომ გადავიდე. ერთ-ერთ გადაცემაში თქვი რომ გოგოებზე მოკლეკავები არ მოგწონს. შარვალი ჩავიწყო. მე მგონი ყველაფერი ნათქვამია, ელენე არის შარვლით. ეგეთი შემთხვევა თუ ყოფილა, ელენე გაიხსენებს დარწმუნებული ვარ, ცეკვის ფორმაზე კითხავს ელენეს ცეკვის ფორმაზე, რომ ეს უკვე ზედმეტია. არა. პირიქით, სულ კომპლიმენტებით მავსებდა ყველა რო გავშალოთ უფრო, ანუ რატო არ მოგწონს? ანუ დიდი გამოხმაურება მოყვა რაღაც. მე ვიტყვი რომ ჩვენს ცეკვებს ეს ფორმა უხდება. უფრო მიმზიდველი ხარ, როცა არ გაწვია, ვიდრე ის რომ რაღაც დახურვა. ანუ გზომიერად რა თქმა უნდა, იქაც არის წესები, რომ არ ყოველთვის გამოჩენა არ შეიძლება. კონკურსებზე როცა გავდივართ. შოუში, რა თქმა უნდა, რაც გინდა ის ჩაიცვი, მაგრამ ჩვენს ცეკვებს უხდება ეს ჩაცმულობა, ეს ჩემი აზრით. ნუ ეს უფრო მოწონთ. ალბათ ხო. შენი აზრი მაინტერესებს, ანუ რა იგულისხმება ამაში? ამაში იგულისხმება ის, რომ ანუ მოკლეკავასაც გააჩნია, ხვდები? თორე ესე რო ავიღოთ ეხლა რომ ვალალომ ესე თქვა, რომ იცი რა, უბრალოდ მე მოკლეკაბა არ მომწონს გოგოზე, არა, ესე პირდაპირ ხო ვერ გავიგებთ ამას, ხვდები? ანუ რაღაც მოკლეც არის და მოკლეც და ანუ არსებობს ადგილები, სადაც შეიძლება რომ ანუ ეს ყველაფერი ვერ ჩაიცვა მაგალითად ოპერაში და აბანოში ერთნაირად, ხვდები? ხო? ანუ ოპერაში აბანოს ხალათით არავინ არ შეგიშვებს, ხვდები? ანუ ეს მომენტია და უბრალოდ ეგ აღვნიშნე და ეგ მქონდა მხედველობაში, თორე რა თქმა უნდა, გოგოს მოკლეკავა და ნორმის ფარგლებში უხდება, უბრალოდ ამის ადგილმდებარეობის აღრევა მოხდა დღეს ახალგაზრდებში, რომ ყველგან უნდა გეცვას რაღაც თითქოს ესე რა, გადაზედმეტებული როა უკვე, რომ მე ხო მართლა რომ მინჯისძვალს ხდება კაბა, ხვდები? და ეს მომენტი როცა დგება უკვე რომ აი ეს ადგილს ვეღარ არჩევ, აი ეს რომ მეჯიძვალ ხდება, ეს უკვე მეზედმეტება მე პირადად და ესე გავიზარდე რომ ხო ესე მასწავლეს თავიდანვე. რატო წააგე მაგ კითხვას? მაგ კითხვაზე რატო წავაგე და ხო ალბათ საინტერესოა, რატომ წააგე მაგ კითხვაზე? მეც მაინტერესებს. ქვეცნობიერს მოწონს, თორე დარწმუნებული ვარ ძალიან მოწონს ქვეცნობიერს. მენჯის გამოჩე. აი, რამდენსაც გინდა იდეს. ყიდის. არ ყიდი კაცო. კი ბატონო. სამტრედიელი ხარ და ხშირად ახსენებ. მოყავდა ძალიან კარგი მოკითხვა კიდევ ერთხელ სამტრედიეს აქედან. სამტრედია მიყვარხარ მინდა გითხრა ყველგან. მე მაინტერესებს როგორი რეაქცია ჰქონდათ სამტრედიელებს ცეკვავენ ვარსკვლავებში რომ გამოხვედით. რავი, სიმართლე რო გითხრა, როცა ჩავედი იქ ადგილზე, ხუმრობები რა თქმა უნდა იყო ეხლა, რომ ქუსლიანებზე რაფერ შედეგი და აგი რაია ბიჭო რა გაწვია და ხო ჭიპამდე ჩახსნილი რო გაგზედა და მოკლე ესეთ რაღაცები. მაგით ვარ უნდა და ერთ ტურში ძალიან ესე ამოღებული. ხო. მითოდა მე რომ ჩაიცვა და გამოსვლამდე 10 წუთით ადრე შევედი კერავებთან. მინდა გითხრათ აქედან სიმართლე რომ ერთ-ერთ ცეკვაში მაისური უნდა ყოფილიყო, სადღაც აი აქამდე თუ ჩანს კაცი. კი, სამბაში და აქედან გეტყვით სიმართლეს რომ 5 წუთით ადრე შევედი მკერავებთან და მე ის ამოვაკერინე და აი აქ იყო შევამჩნიე. მე მაინც შევამჩნიე. აი აქ იყო შეკრული მინდა გითხრათ ჩემი მაისური. ეგ კომპლექსების ამბავი ხო არა? კი, ალბათ კი, ხო, შეიძლება, მაგრამ რაღაც რო არ მომწონს ჩემ თავთან უკვე ანუ იმას არის რაღაცა, რასაც შეიძლება უბრალოდ არ გავაკეთო.
ხვდებით, არა. არ ამგონია ესე კომპლექსი რო დავარქვა ამ ყველაფერს, არა. კომპლექსი რომ მქონოდა ამ ყველაფრის შეიძლება იქაც ანუ გავჩერებულიყავი და არ გამოსულიყავი ხვდები, მაგრამ არა. ანუ ეს პირიქით მაინტერესებს ეონებას, მაგრამ არის რაღაც დეტალები, რასაც შეიძლება რომ უბრალოდ მიოქციო ყურადღება და არ გავატარო ესე უყურადღება. ყველაზე მეტად რისი გეშინია? ყველაზე მეტად რისი მეშინია? ყველაზე მეტად ალბათ საყვარელი ადამიანების დაკარგვის მეშინია ყველაზე მეტად ყოველთვის მაქვს მაგის შიში. რავი, თუ ესე ეს პასუხი მისაღები იქნება. მისაღებია. საყვარელი ადამიანების დაკარგვა ყოველთვის ანუ იწვევს ძალიან დიდ კივილს და რა გზითაც არ უნდა დავკარგოს. ანუ რავი რა, უფრო ეს მომენტი მაქვს პირადად. ამის შიში მაქვს კი. თქვენი ცეკვები ხშირად მოითხოვს ერთმანეთთან სიახლოვეს. მე მაინტერესებს ყოფილა ესეთი მომენტი, როცა ცეკვის დროს უხერხული შეგრძნება გქონიათ? მე თუ მეკითხები, არასოდეს არ გქონია უხერხული შემთხვევა არც პროფესიონალთან და არც არაპროფესიონალთან. თან ცეკვის დროს ზოგადად იმდენად ბევრ რაღაცაზე გიწევს ფიქრი, ტექნიკაზე, მოძრაობაზე, ანუ შანსი არ არის, რომ აი რაღაცა იმაგ უხერხულობაზე დაფიქრდე იმ მომენტში. ჩემი აზრით. შენ აზრით? შენ პროფესიონალი მოცეკვავი ხარ და შენ მე როგორც არაპროფესიონალი? მე მაგ საკითხთან დაკავშირებით ელენესგან არ მქონია არასდროს მსგავსი უხერხულობა, ხვდები? ანუ არ მიგრძნია უხერხულობა და ანუ შესაბამისად არც მე არ მიფიქრია საერთოდ რომ თავი უხერხულად უნდა მეგრძნო, ხვდები? პირიქით ყველაფერი გამიმარტივა რა, ანუ თავიდანვე მომიდგა ისე მეგობრულად და თავიდანვე ისე შინაურულად მაგრძნობინა თავი ასე რომ ვთქვათ, რომ ზოგადად მე პირადად ვარ ძალიან არტისტული მოცეკვავი ჩემი აზრით და აი მაგის გარეშე, აი მაგ სიახლოვის და აი მაგ ქიმიის და გრძნობის გარეშე მე არ შემიძლია რო ვიცეკო, ან მე თვითონ არ შემიძლია რო ვიცეკო. ამიტომ პირიქით როცა ვხედავ რომ აი თვითონ ამ არტისტის მაგალითად ყურადღებას აქცევს, იმიტომ რომ ეს არის როგორც სპექტაკლი ჩემთვის. და მსახიობი ხარ და უნდა შეასრულო ეს ყველაფერი. ამიტომ როცა ვხედავ რომ თვითონაც აი მაგ კუთხით აქცევს ყურადღებას, ეს არის ან ბუნებრივად უნდა გამოგივიდეს და არა ის რომ მე შენ გასწავლო ეს ყველაფერი. და თუ ხედავ რომ რაღაცა აი ეგ სიახლოვე არის, თვითონ მიზიდან გამომდინარე, მე აი ის რომ რაღაცა ესეთი რაღაც არასოს არ მქონია პირიქით. ძალიან სიამოვნებს ეგ. ორივეს კარგად გიცნობდა, რომელი უფრო არანორმალური ხართ? ეს არ ვიცი, მე ესეთი გიჟი მეგობარი არ მყავს და არ შემხედრია, მაგრამ რა ვიცი. კაია, კომპლიმენტია ჩემი ეს. სიგიჟეში აიფლებ, ან მე კი ვიცი, მაგრამ მაყურებელს რომ განუმარტყოს. აი როგორ, აი ხასიათში სიგიჟევი გულისხმე. ხო, მე რა თქმა უნდა. ჰიპერაქტიული არის მაგალითად ვალალა. თავიდან მოგივდი რომ ენერგოვამპირია მეთქი და პირველი შემთხვევა იყო, როცა მე ვიღაცამ დამღალა და რაღაც აი ისე ვიყავი, რომ მეთქი აღარ შევიწლია, ანუ ერთადერთი პირველი ადამიანია მართლა. და ჩემს ყველას მეუღლი. მე კიდე არა ელენეზე ენერგიული პირიქით არ მეგულება, ხვდები? ანუ სულ შეუძლია რაღაც ანუ თუ რაღაცას არ აფუჭებს, მაშინ უბრალოდ გეჩხუბება, ხვდები? ხო, უბრალოდ გეჩხუბება, შეიძლება ამით ენერგია რთული იყო ეს პერიოდი, რაც გაიარე. ძალიან მართლა. რთულია, ძალიან დიდი სტრესი არის. ყოველდღე რო ერთად ვართ, სულ ერთად რო ვართ და ბოლოს რაღაცნაირად უკვე ყელში ამოგდის. მართლა, ანუ ეგ არის, ეგ მაგას ვერ გავაკონტროლებ ჩემი აზრით. ეგ ძალიან ბუნებრივია. შეიძლება ანუ ოჯახის წევრთან დაგემართოს ერთი და იგივე ყოველდღე რო ეხსახში იჯდე და ერთი და იგივე ადამიანს უყურო, აი მაგის მიმართ შეიძლება აი მომენტში რაღაც ის გქონდეს და უცხოსთან მით უმეტეს. ეგ არის ძალიან ბუნებრივი ჩემი აზრით. კი, სტრესული იყო, რთული იყო ყოველ შემთხვევაში. გაგიჭირდა ყველაზე მეტად რომელი პროცედურა იყო ეს? რომელი პროცედურა? დილას მოსვლა და დაწყება. კი. აი ეგ მე არის. ვიცი რომ ვალალო თუ იტყვის 11 საათზე, მოდის 11 საათზე. არა. ეგ ვარ მე, რო იტყვის 11-ზე და მოდის 10-ზე დილას. და ეს მე შენ ხა გვიანებდი ხოლმე, მოდი ვაღიაროთ რა. რა ვიცი, ხანი 20 წუთი. რა 20 წუთი, ბიჭო, რატა იტყვი? აი ხა ჩხუბიათ, არა ხო. ნუ აგვიანებდი. ეხა ეგ ყველა ბარსკვლავი აგვიანებს მათ. კი, ჩვენ მოცეკვავები ვართ ძალიან პუნქტუალურები, იმიტომ რომ გაკვეთილი რო გვეწყება და გვაქვს 1 საათიანი გაკვეთილი ვიღაცასთან, მაგალითად ტრენერთან და მოდიხარ 9:30 საათი დაგვიანებით, 9:30 საათი გრჩება და ეს ისევ შენ გაკლდება მერე. და ჩვენ იმდენად ეს გამჯდარი გვაქვს, რომ აი შანსი არ არის რომ დავაგვიანოთ.
და დამღლელი იყო ყოველ შემთხვევაში, ანუ მით უმეტეს ეგ არ ჩანს ეკრანზე და რაც ეკრანზე არ ჩანს ეგ ნუ რომ ყოველ შემთხვევაში ეგ მომენტი გაქვს რაც წეგან გითხარი რომ შეიძლება შენ ვიღაცასთან იქ პირდაპირ უთანხმოება კი არ მოგივიდეს არამე მსგავსი, მაგრამ იქ უბრალოდ რომ შენს კონკურენტს ყოველდღიურად ხედავ, ანუ ეს ყველაფერი შენზე გინდა არ გინდა, ანუ მაინც მოქმედებს და უძილობა ხვდები, ანუ ის უძილობა რატო ანუ რომელსაც თავდება ხოლმე რეპეტიციები? აუ გვიან ძალიან. კი. არ ვიცი, ძალიან გვიან. სანამ არ ისწავლი, მოდი ასე ვიტყვი მე, ხო სანამ არ ისწავლი, მაშინ მთავრდება რეპეტიცია, როცა უკვე იცი ცეკვა თავიდან ბოლომდე, ანუ თავისუფალი ხარ და თავისუფლად ხარ, მაგრამ სანამ უკვე ეს სწავლის პროცესია, ხვდები, მე პირადად ძალიან მიჭირდა სწავლა. დამახსოვრება მიჭირდა ამ ყველაფერს, ხვდები, ანუ შეიძლება დღეში 20 ჯერ ეთქვა, რომ აი ფეხი წინ და მე ფეხს გავუკან, ფეხი წინ და მე უკან, ხვდები და ანუ ეგ მომენტი გამიჭირდა ყველა. დამღლელი პატრიონი იყო? მაგ კუთხით კი, იმიტომ რომ ანუ ეგ ძალიან რთულია, როცა ცოტა დრო გაქვს და აწვევი შენ თავს რომ დაიმახსოვრო და ეგ კიდე უფრო ხელს გიშლის რომ დაიმახსოვრო, მაგრამ აი სხვა გზა არ გაქვს. და მაგ კუთხით რა თქმა უნდა მთელი დღე რო ერთი და იგივეს აკეთებ, ეგ ძალიან დამღლელია, მაგრამ ეგ არის ჩვენი საქმე. ამ ყველაფერს ატანა. ამ ყველაფერს ატანა არის ჩვენი საქმე და გაძლება. იღა შეიძლება იტიროს. არა. თქვენ ხდებოდა ძალიან ბევრი ედიტი. აუ კი, ეხაც. რატო ხდებოდა თქვენი ედიტი? ალბათ როგორც წყვილი მოწონვარ ხალხს. მოიმე. ხედავ ამ გადაცემიდან ედიტებს უკვე. რატო ან ქიმია ხო არ ეცომა? აი რაღაც ჩემი აზრით როგორც წყვილი მეკითხებიან ხოლმე ხშირად და იყო ეგეთი რა შეკითხვებიც რომ სულ მართლა აი როცა სადღაც ლაივში გავდივარ ჩემს ფოტოების კომენტარებში, ვიდეოების კომენტარებში სულ ვალალოს სახელი არის, აი ვალალო სად არის? ანუ ვალალოს გარეშე რაღაცა ანუ აღარ მოწონს გადაცემაში სანამ სტუმრად გადავწყვიტოთ რომ მოგევიყანეთ. კომენტარებში იწერებოდა რომ ვალალო და ელენე მოიყვანიო TikTok-ს. ხო, ძალიან მაგარია. მადლობა ამ ხალხს ვიც კი, მადლობა ძალიან დიდი მართლა. და ანუ როგორც წყვილი ეგრე აგიღქვათ მაყურებლებმა ეგრე გამოდის, ხო? კი, ჩემი აზრით. როგორც წვილი ეგრე დაგვინახა მაყურებელმა, ხო, რითაც მე ძალიან ბედნიერი ვარ, ძიოთლე რომ გითხრა. კი მართალია 5 წუთის წინ დამაფრენძონეთ, მაგრამ არა უშავს, ენი რა. ანუ შეგიძლიათ გააგრძელოთ ეს ყველა. ახლა თუ შეგიძლია სერიოზულად გამეცი პასუხი. როგორ წარმოგიდგენია იდეალური ქალბატონი? იდეალური ქალბატონი წარმოვიდგენია ერთგულების უნარით. ანუ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. თავიდან ბოლომდე, ანუ შენ როცა ამ ადამიანთან, ანუ ჩემ ცხოვრებაში ყოველ შემთხვევაში ეგრე წარმომიდგენია იდეალური ქალბატონი, რომ ამ ადამიანს უნდა გქონდეს ერთგულების ნიჭი, რომ ხო, ერთგული იყოს, ანუ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ რასაც მოვითხოვ ალბათ ჩემი მეორე ნახევრისგან, ხვდები და სხვა რავი. დანარჩენი ისეთი არაფერი და იდეალური ქალბატონი ჩემთვის იწყება პირველ რიგში მაქედან და მერე უკვე სხვა დანარჩენი. რა თქმა უნდა, ვიზუალსაც დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ რაიმე გეგმები ხო არ გაქვთ ერთად? შესაძლოა ითქვას, რომ კი. რა გეგმები აბა? მაგას სიურპრიზად დავტოვებთ. ხო. არა? არის. იყო რაღაცები სხვადასხვა შემოთავაზებები ვალალოსგან. კი. რომ რაღაცა დუეტი გავხდეთ. მე რა თქვი? ანუ ყველაფერს ესე ხმამაღლა რატო ასაჯაროებ ვერ გავიგე. არ უნდა მეთქვა? რა? დუეტი რა უნდა გავხდეთ? რავი რატო ასაჯაროებ ესე? მაგიტო თქვი სიურპრიზად დავტოვებთ ხო? ხო, კაი გოგო. მაგრამ დუეტი გავხდეთ ხო თქვა? ხო და აბა ეხა მიდე დუეტი რაში უნდა გავხდე? თქვი რომ დუეტი გავხდეთ. ცეკვაში არაო. ო, რა გინდა ვერ გავიგე ადამი. ანუ თავი დამანებე. ღერთო, ერთი წავი. არ უნდა მეთქვა? კი, ერთი. ამოჭერით მაშინ თქვა. კაი, არა. კი, ჩემგან. კარგად თქვი რა გინდა სიურპრიზად დავტოვებთ თქვი რომ. არა, ჩემგან იყო შემოთავაზება, რომ მე მინდა რომ მე და ელენე როგორც დუეტი ისე ჩამოვყალიბდეთ, ხვდები? ანუ არა მარტო ცეკვაში, არამედ შეგვიძლია როგორც ესე სასცენო გავაგრძე? ნუ ესე ყოველ შემთხვევაში მინდოდა რომ მე და ელენე სასცენო დუეტი. რა ხან ხალხს ესე მოწონვართ ერთად? რატომაც არა. რატომაც არა. რატომაც არა. გასაგები. ცეკვას სკოლაში დაუბრუნდეთ. ძალიან ბევრი ცეკვა იცეკვეთ. ეგრეა. და ყველაზე მეტად რომ ცეკვას გამოვარჩევდი, ელენეს ვეკითხები.
როგორც პროფესიონალი. მე გამოვარჩევდი contemps. ძალიან ვისიამოვნე მაგ ნომრიც და ვალოს შესრულებიდან ყველაზე მეტად contempi მომეწონა. ისეთიც ეკვა არის სამსახიობო ნიჭი ჭირდება და უფრო მეტად აი მაგაზე არის დამოკიდებული და არა ტექნიკაზე, მაგრამ ძალიან კაი იყო. მე ძალიან მომწონე. ვალალოს როგორ შეაფასებდი? წარმოვიდგინე ჟიურის წევრი ხარ, როგორც მოცეკვავს, როგორ შეაფასებდი? შევაფასებდი, აი არტისტული მართლა იქ რო გადიოდა ხოლმე, ისეთ რაღაცებს აკეთებდა. მე ვიდეოებს რო უყურებდი, აი მაგალითად გავიხსენებ სამბა ვერც ერთ რეპეტიციაზე ვერ იცევა, აი საერთოდ ვერც ერთზე და ბოლოს უკვე ხელი ჩავიქნიე რომ მეთქი, აი რაც იქნება, იქნება თქო, მაგრამ რო გამოვედი სცენაზე და აი პირველი მოძრაობა აი ეს ხელი დავიჭირა, აი მანდ ვიხდი რომ მეთქი უეჭველი, მაგრამ იცეკვებს თქო და აი ეგ არის რომ იქ რო გადიოდა ხოლმე, აი რაღაცნაირად იხსნებოდა მოკლედ და არტისტული მხრივ ბევრ რაღაცას ფარავდა და ეგ სხვადასხვა ძალიან დიდი ნიჭი არის თვითონ პროფესიონალებშიც რომ შეგიძლია რომ აი მაგ არტისტიზმით და ენერგეტიკით გადაფარო აი შენი ტექნიკური შესწავლები შეიძლება ჩვენც გვავიწყდება იქ კონკურსზე რო გავდივართ მართლა ძალიან ბევრი რაღაც შეიძლება შეგეშალოს დაგავიწყდეს არ გამოგივიდეს მაგრამ აი ის რომ რაღაცნაირად გამოიზრუნო თავი ძალიან დიდი ნიჭი არის და ყველა მაგას იძახდა რომ აი რა გინდა მაინც ხოცეკვავსო მეთქი არაფერი მაინც გამოდის საბოლოო ჯამში კაი გამოდიოდა თავს მოკლედ TikTok-ზე თქვენი ედიტები როცა ხდება, გულშემატკივრებს ძალიან დიდი რაღაც ის აქვს, რომ თითოეულს წყვილი ხართ რა. ეგრე აედიტებენ ამ ყველაფერს. თქვენი მეორე ნახევრები როგორ რეაგირებენ ამ ყველაფერზე? ზოგადად ვფიქრობ, რომ მოცეკვავე შეყვარებული გინდ ბიჭი, გინდ გოგო ძალიან რთული ასატანია, ასე ვთქვათ. მაგიტომაც ძირითად შემთხვევაში მეორე ნახევარი ყავს მეწყვილე. ესე არის ზოგადად ჩვენს სფეროში. მე არასდროს არ მყოლია ეგრე სიმართლე გითხრათ, ჩემი მეორე ნახევარი არ ყოფილა არასდროს ჩემი მეწყვილე. ამიტომ ურთიერთობაში პრობლემები გქონდა. კი. ორივე ურთიერთობაში მქონდა პრობლემა. ორი მქონდა და ორივეში იყო პრობლემა, მოკლედ მაგაზე, რომ არის ეს გინდა არ გინდა, მაინც მეც ალბათ მე რო დამეყენებია ჩემი თავი მათ ადგილას. ხვდები რომ აი იგივე სიტუაციაში აი როგორ მოიქცეოდი მეს ვიეჭვიანებდი თუ არა და ალბათ ვიეჭვიანებდი კი, მაგრამ ეგ არის ალბათ დობის საკითხი, რომ მე მაგალითად ისეთ პროფესიონალურად ვუდგები ამ ყველაფერს, რომ არ უნდა მიაქციოს ალბათ ყურადღება, ეგ ძალიან რთულია, მაგრამ ჭირდება გამგები ადამიანი, რომელიც ამ სიტუაციაში და ამ დროს, აი ცეკვავინარსულობის პერიოდშიც მაგალითად რომ ვერ აქცევ ყურადღებას ისეც როგორც ჭირდება, მაგ ყველაფერში გვერდში დაგიდგეს და გაგიგოს და ეს არის ძალიან იშვიათი და მე არ მქონია მსგავსი შემთხვევა, ანუ ვერ მიგებდა. ეგ თავდაჯერებულობის პრობლემა ხო არ არის? კი, რა თქმა უნდა, თავდაჯერებულობის პრობლემაც არის და კომპლექსის ალბათ. შენ შემთხვევაში როგორ არის? როგორც გოგოს პოზიცია გავიგე, ხო ბიჭის პოზიცია მაინტერესებს. ჩემ შემთხვევაში სიმართლე რომ გითხრათ, ანუ არ მყავდა ამ პერიოდში და არც მყავს ადამიანი, ვინც მიეჭვიანებდა ეხლა. აუ, ყავდა ხო? ყავდა ხო? ადრე ყავდა კი. მე პროექტის პერიოდში აღარ ვიცი. ხო, რავი, პროექტის პერიოდში ვერ გავიგე ყავდა თუ არა, მაგრამ მაინტერესებს ერთი ყავდა თუ არა რა. არ მართლა მაინტერესებს, ყავდა თუ არა, იმიტომ რომ ვერ გავიგე. თვითონ იცის ეხლა. მე მართლა გეუბნები ვალალოს, ხო გიყვებოდი რაღაცებს, კი არა კი? რა გაინტერესებს შეყვარება? არა, ზოგადად ჩემი გადმოსახედიდან ვიძახი, ხო გიყვებოდი რაღაცებს და იცი ეხლა ბევრი რაღაც და იქ იყო და ხედავდა მაგ ყველაფერს და არა. თვითონ თუ არ გიყვებოდა შენ რატო უყვებოდი? რატო უყვებოდი? რავი, ეხლა მაგიტო, ანუ მაგას თუ შევხედე, რომ აი თვითონ არ მიყვება და მეც არ მოუყვები, თქო, ეგრე არ ვარ, მე ხა უყურებდი, თან თვითონ ხედავდა იქ. იყო მოკლედ რა და იცოდა ძალიან ბევრი რაღაც. გიყვებოდი და მეც სიმართლეს გიყვებოდი, ვერ გავიგე და ანუ დრამებს რატომ იწყობ ეხლა აქ? დრამებს არ გიწყობს, მაინტერესებს ყავდა თუ არა, ვერ გავიგე, აქ კი არა. არა. აუ, ცუდად ვარ. არ მყოლია. თვითონ ლაიშო, აი ლაიშო. მყოლია ადამიანი, ვინც ეჭვიანებდა, ვთქვათ და მსგავს რაღაცაზე. კარგია, გილოცავ. მართლა ძალიან რთულია, იმიტომ რომ იმდენად იმაზე ხარ კონცენტრირებული, რომ აი მართლა შეიძლება რომ აი რაღაც ბუნებრივად არ გამოგივიდეს, ეგ რომ აი ვერ მიაქციო ბევრ რაღაცას ყურადღება. და იმ მომენტში, როცა აი მაგაზე გაჭერენ, რომ აი მომაქციო ყურადღება,
ძალიან რთულია ეგრე. ვერც იმ საქმეს ვერც ერთ საკეთებ მოკლედ და ვერც მეორეს. და გილოცო, კარგია. და შენგან მაინტერესებს აი მოცუკვავე შეყვარებულს როგორ გაუგებდი? ვერ გაუგებდი. ალბათ ვერ გავიგებდი, მინდა გითხრა, რატომ მაშინ რას ვერ ნუ მაგ სიახლოვეს ვერ ავიტანდი. მე პირადად ვერ ავიტანდი, ხო? ეს არის ჩემი აზრი. ანუ ადამიანი, რომელიც მონაწილეობას იღებს კონკურსში, ცეკვავს მეორე პარტნიორთან, თავის პარტნიორთან, შენ ამას ვერ აიტანდი, რომ ესენი ერთად ცეკვავენ? სიმართლე გითხრა, ახლანდელი გადმოსახედიდან, ანუ ცოტა წარმოუდგენელი მგონია, მაგრამ ანუ არც იმას არ გამოვლიცვალ, რომ გამოჩნდეს ადამიანი ის გამოც შეიძლება დავძლიო ეს და სიყვარულის გამო რაღაცები გადალახო. ანუ შენ შეგიძლია სიყვარულის გამო ყველაფერი გააკეთო. რა თქმა უნდა, რა. მეც არ მეყოლებოდა მოცეკვავე შეყვარებული სხვათა შორის. რატო? იმიტომ რომ აი ხშირად როცა ერთად არიან წყვილში და ერთად ცეკვავენ, ძალიან მაგარი მოცეკვავეები, იმის გამო რომ აი რაღაც პრობლემა აქვს პირად ურთიერთობაში, აისახება მერე ცეკვაზეც და იშლებიან და უბრალოდ ესეთი აი ძალიან მაგარი წყვილები, ძალიან ცნობილი წყვილები, რომლებიც აი ბევრ რაღაცას მიაღწიეს ერთ დღეს, იმის გამო რომ აი რაღაც ურთიერთობაში პრობლემა აქვს, მაგიტო იშლებიან და ვეღარ გააგრძელებ მოკლედ რა, მე ეგეც მესმის რომ ვეღარ გააგრძელებ. ძართულია ეგრე. და იმაგიტო არ მეყოლებოდა. რამდენი ხნის მეგობრები ვართ, ეხლა მინდა შენ კარგად იცი და როგორი მეგობრები ვართ და ანუ რაღაც სათხოვარი მოქვს რა, ვონ მართლანი. კი ბატონო. აი ხა არ შეხوارით დედას გავიცი საერთოდ რა მინდა და ხო. ადგილი რო გამიცვალო შეგიძლია? კი. ესეც გინდა? ხო. ვაიმე. ცოტა არ იყოს დავიძებ. კოკი მიშველა. რაღაცას მითხავს ხა. მე მიყურებს ვაი. ელენი. ხშირად ახსენე ვალალოსთან მიმართებაში წერან დაფრენძონება, ანუ და მეგობრობა ესე რომ ვთქვათ და მე მაქვს შენთან კითხვა. ვალალოს სხვაგან რომ შეხვედროდი. მოგეწონებოდა? სხვა თვალით შეხედავდი? თუ სწორად დავსვიკითხო. თან იქ რო არაფერი არ უწერია და ვითვლი. არ ვიცი, სიმართლე გითხრა. არა, მოდი არ ვიცი, არ ვიცი. კითხო არ ვიტყვი. მაგრამ მსგავსი, არა, მოდი ჩვენ გვჭირდება კონკრეტული პასუხი, ხო? მე არ ვიცი ახლა ამ მომენტში სტუმრად ვარ. დიახ. ჩვენ გვჭირდება კონკრეტული პასუხი. ზოგადად ცხოვრებაში ყველაფერი ხდება, ამიტომ რატომ ახლა რა გაქვს ჩემი დასაწუნი შენი ხო მაგალითად, ხო? ამიტომ რა ძალიან დიდი მადლობა, მე მგონი მისაღები პასუხია, ხო? რა მაქვს შენი დასაწუნი. მაგრამ ცეკვავენ ვარსკვლავებში შეგხვდი და შენ ჩემი მეგობარი ხარ. ამით ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუვა. ამ დასასრულს მიუახლოვდა. ხო იმის უსხარტესია რა. აი უსხარტესი ხო. შემდეგი ჩართვა გვექნება მხოლოდ ვალალოსთან ერთად. მორჩი ამ კითხვის გამო გადახვედი იქით? მობრძანდი შეგიძლია. ვიყავ, აქედან გავაგზავნოთ, არ არის პრობლემა. ამ მეგობრულ ნოტაზე გადავალ შემდეგ ამბავზე. ტოპ 5 ფილმი მინდა თქვენგან რო ურჩიოთ მაყურებლებს. მეხუთე ელემენტი. მეხუთე ადგილზე მეხუთე ელემენტი. მინდა რომ ნახოთ რომ ტატუ მაქვს ამ ფილმის საპატივცემულოდ გაკეთებული ძალიან მიყვარს. ძალიან მიყვარს შეშლილთა კუნძული. მეოთხე ადგილი? კი, სერიალი შეიძლება? კი, როგორ არა? სამეფო კარის თამაშები. მესამე ადგილზე? ხო, ხო, მესამე ადგილზე, კი. ჯოკერი. მეორე ადგილი. გიჟდები, ჰით ლეჯერის ოღონდ, ძალიან მიყვარს და პირველი ადგილი დასაწყისი. ვალალო. დავიწყოთ შენი ტოპ 5-ია, ბა? მეხუთე ადგილზე. მეხუთე ადგილზე არის ციდან 3 მეტრზე. ხუმრობ თუ მართლა? მეც მიყვარს. მოდი ჯერ ჩამოთვლი და მე ვისაუბროთ. კაი, მეხუთე ადგილზე ციდან 3 მეტრზე. მეხუთე ადგილი ციდან 3 მეტრზე. მეოთხე ადგილი? ყველაფერი შენიბრალია. ანუ მეოთხე ადგილი ყველაფერი შენიბრალია, მესამე? 10 მიზეზი რატომ უნდა მცულდე? 10 მიზეზი რატომ უნდა მცულდე? ხო. აჰა.
მეორე ადგილი? მეორე ადგილი ნოუთბუქი. მგონი უბისციგნაკი, ხო? ხო? უბისციგნაკი. და პირველი ადგილი? კუკარაჩა. ხუმრობ თუ კუკარაჩა. არა, კუკარაჩა ჩემი უსაყვარლესი ფილმია, დანარჩენი კი ვერ ხუმრობ. კუკარაჩა არის მართლა ჩემი საყვარელი ფილმი და დანარჩენები. ხო, ეს 13-13 ძალიან კაი ფილმია. ბოლოში რო გავიდეთ, რა რჩევას მისცემდით მომავალ საკვირაო ნაშრომების მონაწილეებს? გისმენთ? მაქსიმუმი უნდა ჩადონ მთელი თავისი ის პერიოდი და ის ცხოვრება, რაც აქვთ იმ 3 თვის მანძილზე, უნდა ჩადონ ამ საქმეში. შრომის მოყვარეობა არის ნომერ 1. შეიძლება საერთოდ არ გამოგდიოდეს, საერთოდ ვერც ეკავდე მართლა, მაგრამ იმდენად შრომის მოყვარე იყო და იმდენად მონდომებული, რომ გამოგივიდეს მაინც ბევრი პრაქტიკა და აი ეგ მოკლედ რა თქვი, მიგაღწევინებს მიზანს ჩემი აზრით ეგ. მე ვურჩევდი რომ ძილი არ დაიკლო ძილი, რაც შეიძლება მეტი მონდომება და დაიმახსოვრეთ ერთი რომ ერთი ჭკვიანი კაცისგან მოვისმინე მე იქ და მართლაც ესე აღმოჩნდა. ვინც სახეს იხოკავს, ასე მოვისმინე. ვინც სახეს იხოკავს, კი, ვციტირებ, ვინც სახეს იხოკავს, ის იგებს ამ პროექტს და დამერწმუნეთ რომ ნამდვილად ეგრე არის. ვინც ინდომებს და არ აკლებს ოდნავადაც, ის იგებს ამ პროექტს და ასეც არის. გასაგებია. ამას ვურჩევდი რომ რაც შეიძლება მეტი მონდომება. ვარდავლიოთ ბოლოს გონაძეების ეს რომელი ღვინოა? არ ვიცი, ნამდვილად უარს. ხვანჭკარა. სანამ სადღეგრძელოს გეტყვით მეგობრებო, მინდა გადმოგცეთ გონაძეების ღვინო. მადლობა ძალიან დიდი. აირჩიება რომელი ქალბატონს დაუთმოთ. რომელს აირჩიო? აი ამას ავირჩიო. აი ამას აირჩიო. ნუ რა თქმა უნდა. შეიძლება აღარ აირჩიო ვერაფერს და დარწმუნებული ვარ რომ ყველა ძალიან გემრიელია. მართლა ისეთი გემრიელია რომ ნებისმიერი გემრიელი დარწმუნებული ვარ. ხო, მე და ელენე უფრო დიდი ხანია რაც მეგობრობთ. კი, ბატონო და ჩვენ ამ მეგობრობას გავუმარჯოს და ყველა სამეგობრო ადამიანს გავუმარჯოს. მესამეჯერ მომხმობს. კარგია, მე მეგობრობა საჯობია. გავუმარჯოს მეგობრობას. ჩვენი მეგობრობის თამადობით ყველას მეგობრობას გავუმარჯოს. ხო გაიგე? კი. დიდი მადლობა. დღეს ჩვენი სტუმრები იყვნენ ვალალო კოპალიაშვილი და ელენე დავითაია.